ვაპირებდი ექიმობას. მინდოდა რომ ექიმი ყოფილიყავი. იქიდან გამომდინარე რომ მუსიკამ გადაძალა ჩემში ეს სურვილი და იმ მომენტიდან, როდესაც მე გადავწყვიტე რომ ეს გახდება ჩემი პროფესია, ეს არის მთელი ჩემი სიცოცხლე და ყველაფერი ეს არის ჩემი რელიგიაც ეს არის, პოლიტიკური წამსიც ეს არის, პირადი ცხოვრებაც ეს არის, მეგობრობაც ეს არის და სამშობლოც ეს არის და ასე შემდეგ. ოჯახს ჩემთვის არასდროს არ დაუძალებია რომ მე მუსიკოსი ყოფილიყავი. პირიქით ჩვენ მქონდა რაღაც ბავშვობაში უსიამოვნებები რომ მე პროტესტი მქონდა მუსიკის მიმართ. ზოგადად მუსიკის მიმართ კი არა, იმის მიმართ რომ მუსიკოსი რომ ყოფილიყავი. და მე ეს რაღაცა თავისთავად მოხდა ასაკთან ერთად ეთყობა რაღაცა განსაკუთრებით აი მუსიკალურ სასწავლებელში ჩაბარების პერიოდში, ეს ხდება დაახლოებით 13-14 წლის როდესაც ხარ. აი მაგ პერიოდში უკვე ძალიან გამიტაცა მე თვითონ ამ მუსიკამ და იმდენად რომ უკვე მე თვითონ მომიბრუნდა გული იქითკენ რომ მომინდა რომ მუსიკოსი ყოფილიყავი. აი 99 წლიდან უბრალოდ ერთი წლინახევრით ადრე დავიწყე უკვე დირიჟორობა. დირიჟორობა დავიწყე ჩემი ბალეტით, რომელსაც გვიოდა ამორძალებით და რომელიც 3-4 სეზონის განმავლობაში გადიოდა თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში და დავიწყე ჩემი მუსიკით დირიჟორობა. თბილისის სიმფონიურ ორკესტრს რაც შეეხება შარშან ამ ორკესტრს შეუსრულდა 20 წელი. იგი 93 წელს 1993 წელს დაარსა მამაჩემმა. ძალიან შეკრული კოლექტივია. ძალიან მეგობრობენ ერთმანეთთან და ну ჩემთვის მაგალითად სიამოვნება არის ყოველი რეპეტიცია და განსაკუთრებით როდესაც ხედავ ამის რეზულტატს, როდესაც აი ძალიან დიდ შრომას ჩადებ და შემდეგ არის კონცერტი. მე ვთვლი რომ ორკესტრის პროფესიონალიზმი ერთ-ერთი ძირითადი გამსაზღვრავი არის ის, რამდენად უდანაკარგოდ შეუძლია მსმენელის წინაშე გაიტანოს ის, რაც იმუშავა. აი რამოდენიმე დღის, ან შეიძლება კვირის 10 დღის განმავლობაში პროგრამას გააჩნია. ну იქიდან გამომდინარე რომ მე სულ მიწევს რაღაც ახალ ნაწარმოებებთან გაცნობა, ამიტომ ძალიან ბევრ მუსიკას უსმენ. იგივე იმ ნაწარმოებებს, რომლებიც მგონია რომ კარგად ვიცი, როგორც კომპოზიტორმა და მუსიკოსმა, როგორც დირიჟორს მიწევს ხოლმე მინიმუმ ერთხელ მაინც მოსმენა, რომ რაღაც სხვა თვალით შევხედო ამას. არავის არ გაუკვირდეს, რომ ამას აქში მაინც სამეცადინო აქვს დირიჟორს, ეს არ თავდება ეს პროცესი. იმდენი მუსიკაა დაწერილი, იმდენი კარგი მუსიკაა დაწერილი, რომ ერთი დირიჟორის ცხოვრება არ მგონია რომ საკმარისი იყოს, რომ ეს ყველაფერი აითვისო და ყველაფერი იცოდე. შენი პროფესია მეტნაკლებად გაძლევს იმ საშუალებას, რომ ასე თუ ისე ნორმალურად იცხოვრო და ყველა ის საჭიროება და პასუხისმგებლობები, ვალდებულებები დააკმაყოფილო, რაც შენ გარშემო არის და ასე შემდეგ. ну ალბათ ამას შეიძლება დაარქვა ბედნიერების მომენტი, იმიტომ რომ შენ აი ორმაგი ცხოვრებით არ ცხოვრობ, რომ აი ჰობი როდესაც ჩდება, ხო, ადამიანი გიждდება რაღაცაზე, მაგრამ ну უწევს რომ ოფისში იმუშაოს 10-დან 6-მდე, იმისთვის რომ მერე ესე იგი ჰობიში გამოხატოს თავისი თავი. ამ თვალსაზრისით მე ვთვლი რომ ძალიან გამიმართლა. მე ვიტყოდი რომ უფრო რეალისტი ვარ რა. ამიტომ აი დაგეგმვაში ცოტა რთულია რა, ეს მეოცნებობა, რომ აი 5-10 წლის დაგეგმო შენი ცხოვრება წინ. ну მე ხლა იმ თაობას ვეკუთვნი, რომელმაც 20 წელიწადზე მეტი, ბოლო 20 წელიწადზე მეტი ამ ქვეყანაში იცხოვრა და მიუხედავად იმისა, რომ მქონდა იმის შანსი, რომ სხვაგან ეცხოვრა და ბევრად უკეთესად, მაინც თვლიდა, რომ აქ უნდა იყოს და აქ უნდა გააკეთოს ეს საქმე. აქედან გამომდინარე, ძალიან ბევრ ოცნებას ფრთები მოეჭრება ხოლმე, როდესაც ესეთ ქვეყანაში ცხოვრობ და ესეთი წინააღმდეგობების გადალახვა თუ არა, დაკვირვება
გიწევს, იმიტომ რომ არ შეიძლება ეს ქვეყნის მდგომარეობა არ შეეხოს ყოველი ინდივიდუალური მოქალაქის და ადამიანის მით უმეტეს შემოქმედის ცხოვრებას. პარასკევს 7 მარტს ჯანსუღ კახიძის სახელობის მუსიკალურ-კულტურულ ცენტრში იმართება ჯანსუღ კახიძისადმი მიძღვნილი კონცერტი. სოლისტი ირმა გიგანი, დირიჟორი ვახტანგ კახიძე. 7 მარტი დიდი ადამიანის, ჯანსუღ კახიძის გარდაცვალების დღეა. ეს ცხოვრება სიყვარულით სავსე. როგორც მამა იყო ძალიან ყურადღებიანი, რამდენადაც ამის საშუალება ჰქონდა, იმიტომ რომ ძალიან დაკავებული იყო. ალბათ გული წყდებოდა, როდესაც მე არ მინდოდა მუსიკოსობა. ალბათ ძალიან გახარებული იყო, როდესაც მე მომიბრუნდა ეს გული. და შემდეგ ჩვენი ურთიერთობა გადაიზარდა ძალიან დიდ მეგობრობაში და კოლეგიალურობაში. იმ პერიოდისთვის მე ძირითადად საკომპოზიტორო ცხოვრებით ვიყავი დაკავებული და ძალიან ბევრს წერდი და საზღვარგარეთის შეკვეთები მქონდა და არ ვიცი კინოთეატრიდან ძალიან ინტენსიური საკომპოზიტორო ცხოვრებით ცხოვრობდი და ის პირიქით სადირიჟორო ცხოვრებით, თუმცა იცით რომ ისიც ბევრს წერდა, ძირითადად კინოსთვის, თეატრისთვის და ძირითადად ეს იყო სასიმღერო ჟანრი. ამიტომ ესე პირდაპირ ჩვენ არ ვიკვეთებოდით, ამიტომ ეთყობა უფრო მარტივი იყო და უფრო რაღაცნაირი ესეთი სრულყოფილი ჩვენი მუსიკალური მეგობრობა. სადაც აბსოლუტურად ყველაფერი შეგვეძლო ერთმანეთისთვის გვეთქვა, გაგვეკრიტიკებინა ერთმანეთი, პირიქით დაგვეფასებინა ის რაც მოგწონდა და ამას ჰქონდა ძალიან დიდი ფასი ჩვენ ამ ურთიერთობას. მაგალითად ის არ იდირიჟორებდა ჩემ ნაწარმოებს თუ არ მოწონდა. აქ არავითარი მნიშვნელობა არ ქონდა შვილი ხარ თუ არა ხარ შვილი. ამ დარბაზში ჩემი დირიჟორობა საჯარო გამოსვლა დაიწყო ესეთ ფორს-მაჟორულ სიტუაციაში, როდესაც მას ინფარქტი დაემართა და ფესტივალი იყო კარზე მომდგარი და მე მომიწია მისი შეცვლა. მე ისერტებოდა რომ ან არ იყო, ან არ ემთხვეოდა ჩემი კონცერტი და სულ ორჯერ აქვს ნანახი ჩემი დირიჟორობა. ნანახი ქონდა ორჯერ. აი მეორეჯერ რომ ქონდა კონცერტი, როდესაც დამთავრდა ეს კონცერტი, წავიდა ყველა და ასე შემდეგ, მითხრა რომ დღეს მომეწონე როგორც დირიჟორი და ამაზე დიდი კომპლიმენტია ალბათ. მაშინ რას ვიფიქრებდი, რომ ძალიან მალე შეიძლება დამთავრებული იყო ესეთი ტიპის ურთიერთობა და ამიტომ მეც ხა ძალიან მესიამოვნა, ძალიან დავაფასე, მაგრამ ისე გავატარე რა, რომ მეთქი კიდევ ბევრჯერ ნახავს და ალბათ ეს პროგრესის მომსწრე იქნება და ასე შემდეგ, მაგრამ სამწუხაროდ ესე არ მოხდა. ამიტომ ეხლა რო ვიხსენებ, ეს ძალიან დამამახსოვრდა. შენი მოსლავსი სამოსლავო გაზაფხული ვერ მიშველის ვეღარა გამომცველი